მოგესალმებით. დღეს პარასკევია, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველაზე მხიარული და ყველაზე მუსიკალური გადაცემა მელომანი ეთერშია. დღეს ჩვენთან სტუმრად ხმაურიანი, ძალიან ნიჭიერი, ბრჭყვიალა 6 ახალგაზრდა მომღერალი და მუსიკოსი. გვესტუმრა, პირველი წყვილი უკვე ადგილზეა, შვერიერი ქალბატონები, ნუცა ბუზალაძე და ბაბი კირკიტაძე. ლამაზები, კარგები, ნიჭიერები. გამარჯობა. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. ქალბატონებო, წარმატებას გისურვებ. მადლობა. ვიცი როგორც თამაშობთ და ვიცი რასაც ველოდები, რომ ძალიან მაგარი თამაში გვექნება დღეს. ასე რომ მხოლოდ წარმატებას გისურვებთ, დანარჩენი ვიცი რომ იცით. და ჩვენი უნიჭიერესი ორი ახალგაზრდა, კაცი ოთო ნემსაძე და თემო საჯაია. მოდი კაცო. დიდი მადლობა მეგობრებო მომბრძანებისთვის. კარგი იყო თქვენი წინასტუმრობა და დარწმუნებული ვარ, ესეც ძალიან კარგი იქნება. წარმატებას გისურვებ. კარგი როგორ იყო, წავაგე. აი, ჩემთვის კარგი. გაბალანსებ თემა მე. ვისთვის როგორ, ხო? და ჩვენი მესამე წყვილი. ხუჭუჭები, კარგები, ნიჭიერები, ლამაზები, თიკა ბალანჩინი და სალომე ბაკურაძე. შეთანხმდით ქვედაბოლოებზე? ყველაფერზე შევთანხმდით. კი ბატონო, სტრატეგიას დაგეგმილი გაქვთ, როგორ უნდა მოიგოთ. წარმატებას გისურვებთ და მოდით დავიწყოთ. ვინ აჭერს? სტუდიაში ახლა გაისმება მელოდია, რომელიც წყვილიც გამოიცნობს, ის წყვილი დაიწყებს თამაშს და დანარჩენს მერე გეტყვით ახლა მუსიკა სტუდიაში. აა! დავაჭი. აი, რაღაცა. ვანდერი, რა თქმა უნდა. არა! მე ვიცი, არა. აი, თქვენ თქვით და თუ გამოიცნობ დაიწყეთ. Nothing I can say but you when I'm there. კარგი. ბაბი და ნუცა იწყებენ თამაშს და ახლა ამ ეკრანზე გამოჩნდება ხუთი მუსიკალური კატეგორია. KFC, ქართული, სიყვარული, სიმღერების სიყვარულზე KFC უცხოურ ჰიტებს წარმოგიდგენთ KFC. კი ბატონო, თითქმის ერთი საუკუნის წინ KFC ხრაშუნა ქათმის მომზადების წესით გახდა ცნობილი და ახლაც დღესაც თქვენს დამეთანხმებით რომ ისე ვერავინ ამზადებს ქათამს როგორც KFC. ბრავო, ბრავო. მერაბი მაინც მერაბია და ბახვა. ბახვა მაინც ბახვა. სტულები ყველაზე კარკულიანები აქ არის, ასე რომ როცა დაჭირდებათ ბევრი ფულა და მიმართეთ ბახვას. ნუცა და ბაბი გისმენთ. ნუ მერაბი მაინც მერაბი. მერაბი მაინც მერაბი. რა თქმა უნდა, დასწრებაზეა და ბუშტი რომელი თქვით? ბუშტი მესამე. მესამე. გეშინიათ ყველაფერი. წინ არის რომელი? რომელი და სიყვარული? კარგად არის. აი მე ლაბო. აიო სიყვარული. სიყვარული, აბა რა, ბუშტი? ბუშტი პირველი. ბუშტი პირველი. მე გიცნია სიყვარული. კავა დრო და მოუყვე. ხოჩა! რომ სიყვარული. რაგი? აი უკვე. ა მე ვარ. ამი სიმაზე. მაგიტე. რატო გაგიკვირდათ ეხლა? დედა მომიგდოს თუ ისო? ფოტო მიიღერე. აი, არ მიმართლებს. არა, არა, გალი, შენ არც ჩემი. აყევი. ჩემთავს პირველი ხმო პირველად მივეცი, არ ვიცი. რაცა ხეხნა სიყვარული მიფო. მე ყველა სიმოტრფიალება. ჩემი სიყვარულის დიდო ღმერთო მე დღითი დღე შენი თქობამ კლას გავადრო და მოვუყვებით შვილებს რომ სიყვარულს დიდი ძალავს დაიცოდე მე ხმარები და მიბრუნდი და
ჩვენი წლებისათლები ვითკაკრა და სიბერეთს უკვე აღარ მკლავს როგორ მინდა როგორ მინდა კარგო და მიბრუნდე და მიბრუნდე კლავ გავადრო და მოუხვევით შვილებს რომ სიყვარულს დიდი ძალა Dami prundi, dami prundi qua. დიდი მადლობა თქვენ არაჩვეულებრივი. ბრავო, გილოცავთ პირველი 80 ქულა თემოს და 20-ს. თქვენ ირჩევთ კატეგორიას ბუშტს და ვაგრძელებთ ამას. ძალიან კარგი იყო, დიდი მადლობა. რა ვირჩიო და ვირჩიოთ ქართული. ქართული. იყოს ქართული. ქართული მეოთხე. ბუშტი მეოთხე. მოდი. Salome Bakuradzis versi. მე მგონი კვავით ყუეთას იცოდერაც არ უნდა მოხდეს მე მაინც უშენო ძალმან მომერთა გავიდა სიყვე აღარ გიცდი მე ბუცდი სხვას და ღამე აღარ გიცმი ჩემ სიმღერას ყველა ფეთქვია მივხდი ვით ყუეთას ამინდა შენთან ერთად გვიმღერა, მაგრამ 100 ქულა აქვს მოცას და ბაბის და გისმენთ გილოცავს ხერჩო. მოდი, ეს KFC-ს პლეისტიდან ამოვარჩიოთ ჩვენ ქათმის ბარში. კი ბატონო, ბუშტი? ბუშტი ნომერი? ბუშტი ნომერი 80 ჩვენს გვინდა რა. მედი აბა გაარტყეს ადამიანს. მე მგონი რომ მესამეში იქნება. აბა ნახოთ. ნუცამ KFC-ო, მესამე ბუშტიო და მე შეგახსენებთ რომ 100 წლის შემდეგაც ისე ვერავინ ამზადებს ქათამს როგორც KFC. აბასი. და მესამე ბუშტი გავხეთ. 60 ქულა. აა! ზადი ზადი. Queen of the night. Queen of the night. როგორც ყოველთვის, ნუცა, ბრავო. მადლობა. გისმენთ? ახლა ვირჩიელებთ. ბახვა. ბახვა, ბუშტი? ნომერი? ბუშტი რომელი? აბა. ორი არ არის არჩევა, მეორე ბუშტი არის. აბა რომელი? მეორე ბუშტი. ხო, მეორე იყოს, მოდი. მეორე ბუშტიო. მეორე ბუშტი. აჰა, დაიგავა. ბრავო!
მოკლა გავაჭირე რა დაგიჭირე ნამიველს გარიდე Yes ნამიველს ჯამი სულს მადლიჭე ესეჩი ოთო ხო არ არის ზემოთში ნამიველს აუ ჩემს ხემისი აუ ასოცი ქულა ტვენი ჯერია არ დაუჯერო იმას არც ერთი სიტყვა არ გახარებია იყო ქეს მაუნდა არ გამეხა KFC KFC მოგშიდა ბუშტი მეორე მეორე დაიმონდს დაიმონდს ბრავო In a beautiful sea, I choose to be happy. You and I, you and I, we're like diamonds in the sky. You're a shooting star I see, vision of ecstasy. When you hold me, I'm alive. We're like diamonds in the sky. I knew there we'd become one right away. Hey. I'm sun rays. I saw the life inside your eyes. When tonight you and I, we're beautiful like diamonds in the sky. Eye to eye, so alive. We're beautiful like diamonds in the sky. Shine bright. Bravo! Bravo, Tina! Bravo, Tina! ძალიან კარგი. ძალიან მაგრები ხართ. ყველა. Bravo, Tikchik. Salome და Tika. ბახვავირჩიეთ, ბუშტი ნომერი. ბუშტი ნომერი. პირველი. ადეკვატურად. მე. რაპო არ მუშაობს ეს ორი? ალელუია, არ არის? კი. ეგარ. თამაში დიდი მადლობა. მადლობა. აი, მოდი ახლა ავირჩიეთ ჩვენ ქართული. ქართული, ქართული ქართული. ჩირე წინას. ბუშტი. პირველი. იყოს. რა?
ბაბი. ოი, კი აუ. ცოტა. თანის წავიდა ხო მგონი? მაი წავალი კი. ბიჭო, ბიჭო, მე შესვეტი ხო არ არის შემოგვი. აი ეგრე. აი ეგრე. აი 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 ის. ჯე. არა, ვერ დამშენია სხვა. აკორდი არ ეტა დავწოვებ. მე არ წავიჭერო. მე აი ხო გითხარე, მე უნდა დავაჭერო შემედი. რა ვარო? მე თირჯული. გადაახვიეთ კამერები თუ გი. სილარული შენ ჩემს ულში. ხალხალერია ბიჭობა მეშესმედი ჯერავინ მოარებია სიმარული შენ ჩემს გულში დიდი მადლობა. რუცა და ბაბი გისმენთ. მადლობა. ისე ქართული, ისე მესამე. ხო. ქართული მესამე. არ იჩქარო დიდი. არ იჩქარო. არ იჩქარო. აა, მე ვიცი. მე ვიცი. მე დაიწყო. მე ვიცი, მართლა ვიცი. რა, ისაო. ვიცი. კაი, ბაბი, შეინახე რომ იცი და ეხა ესენი ვერ გამოიცნობენ და ჩვენ ვიტყვით. ვიცი. შენია? კი. არ არის შენ. არ არის შენ. ხო, ნუ ქართულია. ხო. სიმღერა? შენთან. კარგი, სწორი პასუხი. სადაც შეხარ ჩემი სიმღერი. მოგემფერები. აბა მე არ ვარო. ისაა შენები. აი შენთან ხო გახო ხო არაფერი არ თქვა. აგინდა სიტყვები. გულმა უკვე თქვა. So the shit can be knepi Hey! Araperi atkoa Arginda sikwepi Guma Guma ukwetkoa Megi nagi! Guma ukwetkoa My Guma! Bravo! კარგი იყო, კარგი ვერსია, სულა გადმოვიდა თემოსთან და ოთოსთან და გისმენთ. ქართული ხო არ მოვიმთავროთ. კი ბატონო, მოდი ქართული და ბოლო ბუშტი. აბა, ვერავინ ვერ მას. როგორ მენადები, გეოდები, როგორ გეოდები. ესეთ შენია. მოდი ხელი დავიბერე. ეს დავიბერე და მოდი. როგორ მენადები, გეოდები. მე кай ფეხი მაქვს მოვალ თქვენ თქვენ მოდი ბახეხი ხო არა кай ფეხი მაქვს ამას მოდი მე რა შე თქვენ არ გჭირდება კარგი როგორ არის პატარა ფეხი და კარგი პერანგი შენ კარგი ფეხი გიგები არა თქვენ ძალიან კარგად გაქვთ საქმე ძალიან კარგი აქაც კარგია აქ მომა აქ საუდარ არის საქმე ხო და კარგია აირჩიეთ ბაბიდან უცა кай ბახვა ბახვას გოგო ბახვა დგას აქ ეხლა ბახვას ირჩე არა მე კარგი ფეხი მაქვს სადაც ვდგავარ იქ ნიშნულობა არ აქვს რას აირჩიე ხო აი მაშინ ბახვას ახვა ფეხის რისკი. ახვა ბუშტი, ბუშტი. მესამე. მე ვიხარ. აუ დავაჭირე. მაიცა, მაიცა. კი, ეს არის ხარ. ახლა მე ვიხარ. დაგასწროთ. სადახარ. კი, თქვენ ამას. ბატონო. მე მომიხარ, უცხრე. მე ვიხარ, მე მასწრება ფეი. სადახარ. მე ვიხარ. კარგი ფეხი მაქვს ხო და იქით და დაეტყობა სალომესკენ და თიკასკენ. იქით განაგის ბახალი მეორე. კარგად აქეთ და. კარგი ფეხი გაქვს, მაგრამ მე ბებერი ხელი. ხო, მოდი იყოს მაშინ ბახვა. თუ მე ის ბახვა ბუშტი. სიყვარული მიტოვებული გვაქვს ხალხო, რატომ? აა, ყველაზე მაგალ ქულე. ბახვა მეოთხე. ბახვა მეოთხე.
ჩვენ არ ვიყავ. იქნა. ხო, თქვი, кай ფეხი მაქვს. თქვი. აღარდგები ჩვენთან. ფიქრები. Yes! Gloria. Ona ke la pechi ak bakwa. Bakwa. Oba. Lamazi pikhrebi. Argi da go. Odi kinesti. Jo mai tagen. Daglini tsamebi. Otsebebi. Uda me kharebi. Bravo. Argia. Ოთელო და გელა გიყარს ძალიან, გელას დიდი ფერვანა აქტუალია. ოთო და თემო. მე მგონი სიყვარულის დროა. კი ბატონო. აა, რა სიტყვა? ოთო. სიყვარული 4-ულად არ მინდა რა. 4 არის ძალიან კაი, იქ სიყვარული 4. კი ბატონო. ბიცი, მე ვიყავ, არ ვიყავი ბიცი. აი ხა რა იყო ეს? მე ვიცი რო ახლა მე შენ გიხო. არა, მე ხმას არ ვიღებ. ა, love me. Love me, love me. Say love me. Love me. Say what you love. ის ისი პარული აიჩი. თქვენი თავისი მე დათხართ და აირჩიეთ შემდეგ კატეგორია. ჩემი აზრით ჯობს მერაბი მაინც მერაბი. ორი გუშტი დარჩა სულგას ახლა. მერაბის მაინც მერაბიას 4. აი ხა მე ვიყო. არა. მე დავაჭერე. ამაწურულია ყველანაირი დახმარება, გაჩო. ცოდი ეს. მერაბი შე. ეგარი. აა ეგარი. ეგარი. მერაბი ბრავო! ტიკა და სალომე, თქვენ ხედავთ ბოლო ბუშტს და ეგ. სიყვარული მესამე ბუშტი. სიყვარული მესამე ბუშტი. ძალიან სწრაფად მოგიგე. ერთი წამი. აა, გოგო მეც მახსოვს. თუ გიგესის მრები. იე! იე! გესის მრები. ოთო ესე ჩერხა. გელანდე. თუ გი აი მანდა შენი ხა რატო მომელები რატო გამიწეთრე გავოთმა აიე აი ბრავო კი ბატონო კარგი იყო მაგრები ხარ. კარგი, აი, პირველი ეტაპი გადავლახეთ 540 ქულა აქვს ბაბის და მუცას. რატომ არ მიყვის ნეტავ? ნეტავ 360 ქულა აქვს სალომეს და თიკას. იქვე არიან და თქვენ იქვე ხართ 260 ქული. კარგი და ახლა გადავდივართ ერთ-ერთ ყველაზე რთულ ტურზე. რომელია? ბავშვები, მესობები, ოჩიდან ერთ-ერთი ყველაზე რთული. ჩემი საყვარელი ტურია. საყვარელია. ოთო და ნახოთ აბა რა სიზამ. სანდრო ეკრანზე. Send me dear to the beyond. Hey, Melkini. Send me. Oh, Melkini. ჩემი ბოლომდე მოვისმინო რა არის? სორი პასუხი და ვუმღეროთ მაშინ. არ ვიტყვი რა. არა ჩავლებები ნატალია. ისე უმზე ისე წადა ოცნება გეძახი მოვდივა შორი გზა ყველოდე stressis marit zachteba guliki lamazi siqvarulit
ისევზე ისევცა და ოცნება გეძახი მოდი ვარ შორი გზაგვე გველოდება ჩვენი ბახვა დგას მოდი გა მუსიკოსი იდგამ ამ სცენაზე დიდი მადლობა გარაჩვენებული იყო ელენე ეკრანზე Na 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 I believe I can fly I believe I can touch the sky I think about it every night and day Spread my wings and fly away I believe I can soar You see me running through the open door ნენე ეკრანზე ნა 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 მე დავაჭირე მანამდე აპურა touch me ნა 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 ნოთინგს გონა იგარი კრისტი ნოთინგს გონა ჩენჯ აი გაი ნა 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 ბრავო დამორჩით 540 ქულა ბაბისთან უცას 500 ქულა სალომეს და დიკას 320 ქულა 20 და ბაგინდა ძმაო ნელ-ნელა წამოიწიეთ სტაბილური საკი კი ბატონო ახლა არის შეაჩეჩეს ჯერი თქვენ დადგებით ამ სცენაზე და ერთმანეთს უნდა შეაჩეჩოთ დათვის რომ თქვენ არ შეკრჩეთ ხელში 1 ჩუმა გოცემა გამანდე Nura pers numeri, quella persista rapide. Qui hanno luizzini! Mi dirò tu, e a ser da scandalite. Me short! Ah! Ando! აი, აბიო, რომ მოვიხედათ. 2 1 დავიდა.
კი ბატონო? ო, მაგრამ ყოჩა. კი ბატონო. ბრავო, წინათი. ორი წინააღმდეგ თამაშობ. კარდიო ვარჯიში გააკეთე ადამიანზე. ყოჩა, ძალიან 200 ფულან უცას და ბაბის. ბრავო. შევაჯამოთ ფულები. 740 ფულა. ბაბისთან უცას. 500 ფულა. სალომეს და ტიკას 320 ფულა. თემოს და 20-ს და ესკამები. 20-ს და 20-ს. კი ბატონო, ესკამებით ყულად არ გაჩნდა სტუდიაში, გთხოვთ მობრძანდეთ სცენაზე. ის ადამიანი, ვინც სკამობანაში გამოიმარჯვებს, ერგება 300 ქულა, ასე რომ აი ახლა წვილები ერთად არ დადგეთ. ერთმანეთს ხელი არ შეუშალოთ. 3 2 1 წავიდა. ხელი არ აწუცა. ესენი ერთად შევი ჯირიმე. ლუჩა იდები არუნდა იარე ბაბიდან უცა შეიცვალოთ ბაბიდან უცა შეიცვალოთ ამოი ეს დადა სამე გაუცვალე უცა თომაც არ რატონია წავიდა სამუშები ჭირიმე კიმნერის სოლიებია რესტორნები და დუქნები სულა შენზე მგენია Astamusheni tirime, tirneri stelieia, resto ne vita duke ne vi, tu e la shene se me gelia. მოდი სალომკა არ შემართო თვითონაც არ რატონია ასტამუშები ჭირიმე კიმნერის სოლიებია რესტორნები და დუქნები ყველა აი აბა ასტამუშები ჭირიმე კიმნერის სოლიებია რესტორნები და დუქნები ყველა შეგვიძლია ასტამუშები ჭირიმე არა ჟენია. სამასი ქულა თემოს და 8. კომპლექტი დამიდე ბიჭო შენ არის. 740 ქულა ბაბისთან უცას. 630 ქულა თემოს და 8-ს. თემო. 500 ქულა ნუცას და სალოს. სანამ ფინალის თამაში დავიწყებთ, შევისვენოთ და ცეცხლოვანი ფინალით დაგებრუნდებით სულ რამოდენიმე წუთში. არ გადართ. Like a river
sea. Darling, so it goes. Some things are meant to be. Shall I stay? Take my whole life too. For I can't help falling in love with you. For I can't help falling in love with you. Bravo! Showtiming! Misho, bravo, didi madlova. Bravo, Misho. Ვიცეკვეთ, დავისვენეთ და მზადვართ რომ ვითამაშოთ ფინალი. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. Ფინალს თამაშობ დიახ, რომელიც შედგება ორი ეტაპისგან. პირველ ეტაპზე თქვენ ერთმანეთს უნდა აუხსნათ 7-7 სიტყვა ორი წუთის განმავლობაში, რაც შეიძლება სწრაფად. ის წვილი, რომელიც იქნება ყველაზე სწრაფი, მიიღებს 300 ქულას, მეორე ადგილზე გასული 200 ქულას, მესამე ადგილზე გასული 100 ქულას. პირველები იწყებენ უცა და ბაბი, რომელი გამოხვალთ, რომელი დარჩებით? უცა მოვა ჩემთან, კი ბატონო. Ori, Erti, Zavida. Aivani. Aivani. Ki, Ziki. Bziki. Ziki. Ki, Lachti. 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 Margaliti. Margaliti. Ki, ki. Hamaki. Hamaki. Ki, Bagaki. Ra? Bagaki. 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 Ki, Panduri. Panduri. Kocha. Хелит არ შეიძლება, ვაი. არაფერი არ მიკრეს რა, არიან რა ეს. Пандури да. Аре, гана. 2 1. Клде. Клде. Хоча. Кого. Кого. Бзари. Бзари. Квири. Верцхли. Верцхли. Кидобани. Идумали. Кидобани. Кидобани. Хоча. Мзесумзира. Мзесумзия. Лококина. Ахэл метия. Лококина. Золготи. Лококина. Лококина. Хоча. Эгари. Баджабе. Майнсор гаджабет. Гансрабаткеб. 3 2 1. Лампиони. Лампиони. Чаоби. Чаоби. Аклеми. Аклеми. Бриллианти. Бриллианти. Рко. Кого. Рко. Рко. Бузи. Бузи. Борцви. Морцви. Борцви. Хоча. Чао. Мойдес, мойдес. 300 ფულა სალომეს და თიკას. 200 ფულა ნუცას და ბაბის ერთი წამით მოუგეთ. 100 ფულა 31. დიდი მადლობა რა. ნუ მაინც ასტიგმატიზმი. კაი, გილოს. 940 ფულა აქვს გამეტაპისთვის ბაბის და ნუცას. აი ეს არის 700 ფულიანი ხო? 800 ფულა თიკას და სალომეს, 730 ფულა 31. ყველა იგებ, ანუ ახლა ამ ტურში ვინც გამარჯობს, ის არის გამარჯვებული. ამამიცაცაც ისინი იწებენ, ხო? არა, ყველაზე მეტი ვისაცა აქვს. მიდი. რომელი აღირჩიო? ვარისფერი არ ამოიღებს, ვიცი ზუსტად. ლურჯი. მიდი, იყოს ლურჯი. ნუცას და ბაბის შეხვთათ მზე. აჰა. Here comes the sun. Sunshine reggae. მზე იცინის მალულა. მზე ჩემი მეგობარია. მზე დამოკს ხურჯინი და ტიღიდან დილამდე. კი ბატონო. ზისა და როლ ამაზო ქალობ დღე ვარ მაზა. Зео, зео, цатала, вису галофиса. Ки ари ек. Кай, кай. Ти лавшидобиса. Са, самер. Ме момдисте. Всё, агара. 7 сори пасути. Сали. Саломе да тика. Шанси гакт. Саломе ხი შენოა. გამარჯვების. ვარდისფერი. თუ თქვენ აირჩევთ კარგ სიტყვას, თქვენთვის კარგ სიტყვას. ორივე კარგია, მაგრამ. ვარდისფერი. ვარდისფერი? ო, იყოს. Цвима. Цвимат гадавикеци. Let make it rain, make it rain. Purple rain, purple rain. Цвима, цвима, моди гадава. Тели гаме цвимс, каре цвима цвимс. Занадамне цвимаши гадаве данадо, васе верави, чеми кваре. О, знелия. Цвима иго. When your love don't want you, Stevie. Yes. Stevie. Gaitne. Rain. Rain, rain, go away. Yes. Сграс цори пасухи. Ме вавичев. Квител. Квители. Квител. Ме квителс вичев.
თავლი თავს თავს და მათოს მე მოიყოგანა თავს თავლი მოსულა და გაშემო ის ის ბიგინინგ თუ ხა თავს და დღეს გარდით მინდა მყავდეს კი ბატონო ლერიც ნო ლერიც ნო ლერიც ნო yes ფიფკიც შეიძლება ფიფკები ჩივა და ფიფკები ვერიან გარეთოვდა, მაგრამ სულაც. ფიფკებო, ფიფკებო, კათკათა ფიფკებო. დედა რას მიკრო? აი, ჩვენ. White Christmas, the sleigh bells, ფიფკებია იქ. White Christmas, როს ჩუარტის. სათარი ფიფკებია. ო, არის რაღაც არ მახსოვს რა არის. აც მე არ მახსოვს. Toast, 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 თოვლის ღაფარი თენდება, toast, თოვლის გუნდა. ის რა ქვია? ძვიდან გამოვიქეცი, ძვიდან გამოვიქეცი. არ მან თოვლი არ არის. თოვლის გუნდა, როგორ არის ტექსტია შიგნით? არის. დიგა პაპასკირი იატომაში თოვს არ მახსოვს რაღაცა თოვს თოვს არის იქ რაღაც დაფობს არის არის მე ხო არის არის თოვს რაღაც არ გაგვათფობს ეგ არის არის გეთლება კაი არის ბიჭები არიან დღევანდელი მელომანის გამარჯვებულები 700 ქულა ოთასა ქეთო და ეს კაცმარიცის ვინ ადრესზე ვერ წავალთ ანუ არ ვიცი რომელში რადევს თქვენი თუნდა გადაწყვიტოთ მე ძალიან მინდა რომ გაიმარჯვოთ და თუ გაიმარჯვებთ მე წავალ სახლში არა მე რატო შემტენე ეკვას ძალიან გაპრესებული მე ვფიქრობ რომ უნდა ავიღოთ მარჯვენა ნერვი არ ამიტაკოთ ავიღოთ მარჯვენა მერეთ მე ვერ გეუბნები მართლა ავაი გახსენ არ ვიცი დედას ხოლთ რა ნე აჭა აგი ბანკროტი აგი ბანკმაგება და ჩემმა არაჩეულებრივი რა გამარჯვებული ფაი ჯეს გავარმაგება ეს არ შეიძლება გილოცავთ მეგობრებო თქვენ და 2860 ქულა ანუ ლარი და ფინალური სიმღერა და წავედით სახლში კარტულიცის ლაშვარდები ჩვენი ლურჯი სამოსია საქართველო ანოსია საქართველო ანოსია ზეხარული ზემლი დავდი სუკტავების წაროსია საქართველო ანოსია საქართველო ანოსია ლამაზ გორებს ჩანჩქერების ნაცნავები ჩამოშლია ჩვენ სამშობლო სილამაზე არასოდეს არ მოშლია საქართველო ანოსია საქართველო ანოსია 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 გადიაზე ფიგრით ლურჯით ისთვაო გამარჯობას გიტყვით ანო და ვანო გადიაზე ფიგრით ლურჯით ისთვაო გამარჯობას გიტყვით ანო და ვანო ანო და ვანო გამარჯობას სოხანები ამოსვია საქართველო ანოსია საქართველო ანოსია არა გამოიწევა შენდუსტირი საქართველო არაფერი არ მოსვია საქართველო ანოსია საქართველო ანოსია ო გაიქა ისანი ჩვენი ციგნის თაროსია გაიხედეთ ზეამოდის სამომავლო თაროსია საქართველო ანოსია საქართველო ანოსია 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 ნახვამდის ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ჩვენ დაედოთ გაატარეთ მთელი ეს დრო ჩემი არაჩვეულებრივი სტუმრები და მე გემშვიდობები შეხვდებით პარასკევს